გამარჯობა, თბათ უცემულო მაყურებლებო. დღეს მე ვითამაშებ ყველა DLC-თი Europa Universalis და რა თქმა უნდა Nations Customs. მოდი, historical setup-ი იყოს აქ. Historical very hard, აი რები ვითამაშობ როგორი წესებით. მე ხა ვითამაშებ ბიზანტიაზე ულტრა ჰარდკორი ვიდეოებზე ეგრე მიყარს თამაში და ჩემი მიზანი იქნება ბიზანტიის ტერიტორიების დაბრუნება. ანუ ოსმალების დამარცხება. საქართველოს თამაში უფრო მიყარს, მაგრამ ბიზანტია უფრო ძნელი, ამიტომ ბიზანტია მოდი თან Iron Man-ით. გონი გაგიშტი რა ბიზანტია რა Iron Man-ით. ტიპს ახალი დაწყებული მაქვს თამაში რა. აი თამაში აიტვირთა. ისტორიულად დავიწყოთ ისტორიით. ისტორიულად ამ დროს ბიზანტია იყო სავალო სიტუაციაში. ერთადერთი რაც ჰქონდათ დარჩენილი, საცოდავი კონსტანტინოპოლი. აია სოფიით, ძალიან მაგარი რამეა. პილოპონესი და კიდევ პრობლემები იყო იმასთან, რომ კონსტანტინოპოლი იყო გაძარცული უკვე იმების მიერ, რა ქვია, ევროპელების მიერ, ვენეციელების, გენუელების და რა თქმა უნდა ჯვაროსნების მიერ. მაგრამ ჩემი მიზანი აქ იქნება რა თქმა უნდა ტერიტორიების დაბრუნება და ბიზანტიის გაძლიერება, მაგრამ დიდი ალბათობით მე ისევ დავიპყრობ ახალ ტერიტორიებს და აუ მოლდოვასთან არ ვაპირებდი ხო როგორ დამალე. აი ვოლახია და სერბიაც. მოდი ალბანეთი ჩემ მოკავშირე იქნება. არა, მოდი ოსმალთან გავაუმჯობესებ ურთიერთობებს. კიდევ ახლა კონსტანტინოპოლს რას უშვებით? ჯერჯერობით არაფერს. ეს საერთოდ ამ ამას გამოვრთავ ხოლმე, მაგრამ ეხა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ეს ძალიან გჭირდება. თუ გამოვრთავთ, უბრალოდ მოკვდებით. ახალ ჯარებს დავიქირავებთ. ყველაზე ძნელი სახელმწიფო ამ თამაში ბიზანტია, ამიტომ ძალიან გთხოვთ, დაალაიქოთ. დამიწეროთ რჩევები ევროპა უნივერსალისთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წავიგოთ ძალიან დიდი შანსია. რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივაღებინოთ მართლმადიდებლობა ათენს, იმიტომ რომ როგორ შეიძლება? ჯერ ერთი ათენი აქ მართლმადიდებლურია და ვიღაც ის მართავს, ევროპული დინასტია, თან კათოლიკური. არ გვინდა ახლა კათოლიკეებმა რომ იბატონონ ჩვენ. მეორე პარკ სავაჭრო ფლოტი. ავტოპოლტი გაუშვათ კონსტანტინოპოლში სავაჭროთ. გალერები კოგები არ გვინდა. ეხა გადავიდეთ ჩვენი მეებზე. მიწებს ჩვენ არ ვარიგებთ, მაგრამ რა თქმა უნდა პირობა გავცეთ. კილიკიას მართლმადიდებლობას ჩვენ ვერ მომართავთ, პრესტიჟი 10-მდე შეგვიძლია ავიყვანოთ. პრესტიჟი უნდა ავიყვანოთ 10-მდე. კიდევ აბარ რისი გაკეთება შეგვიძლია ჩვენ? ვაჭრები ყველა დაყენებულები გყავს. არა, გავგზავნოთ ალექსანდრე კონსტანტინოპოლში, რომ მან დაიღოს შემოსავალი. ჯარზე რა თქმა უნდა დავწევთ ფულს, იმიტომ რომ ჯარი მართლა ბევრ ფულს ხარჯავს. მართველობის ფორმა ნახოთ, იმპერია. ნელ-ნელა მოკლედ ამას გავაუმჯობესებ. მიწები. რა თქმა უნდა ფრაქშენებს წავართვათ მიწები. მეტი მიწები გექნება, მეტი ძალები. როგორც უყურებ, აქ ჯობია მეტი აღარაფერი აღარ ვქნა. თორე ძალიან ცუდ შედეგებამდე მიმიყვანს. კაი, დრო გავიყვანოთ. ახლა ნახოთ ოსმალებს ვინ ყავთ მტრები. უნგრეთი, კაია.
ოსმალეთი უნგრეთთან ვიმეგობრებთ მაინც. და გემების აშენებაც მოგვიწევს გალერა, კოგი, ბარქა. ოდი გალერები ავაწყოთ. ავაწყოთ კი არა, ავაშენოთ. გემებს ვრდის იყო აწყობდე. თუ აწყობენ გემებსაც. კაი, არა აქვს მნიშვნელობა. აია, კვიპროსის ბერძნულ ტერიტორია და თუ ეპირს გამოუცხადებთ ომს, კვიპროსი ჩაერევა და კვიპროსსაც დავიბრუნებთ. კიდევ ჩვენ გვჭირდება გენერალების დაქირავება. მე პირველი პრინცი, კონსტანტინ პალეოლოგი, იოანე პალეოლოგი. ა, კიდევ რა უნდა გაჩვენოთ? ერთ საინტერესო ფაქტს გაჩვენებთ ამ თამაშში. დინასტიის ოსმანოგლუ ბაგრატიონები ჯაყელები ბატონობდნენ, რა თქმა უნდა, სამცხეში, მესხეთში დაარჩენ ბაგრატიონები. მონფერატა აქ თუ არ მეშლა პალეოლოგები არიან თუ? ხო, პალეოლოგი. აი ჩვენი ნათესავი ბატონობენ მონფერატაში, იტალიაში. მოკლედ თუ ბიზანტიას წავაგებ, მონფერატას დავჯდები. ეს ქულებს, ამ ქულებს ჯერჯერობით მე მოაგროვებ, იმიტომ რომ გონი მჭირდება. ომისთვის მომზადება დავიწყოთ. პირველი სავაჭრო ფლოტი გავიყვანოთ. მეორე დიპლომატი. აა, ახალი ჯარებიც ძალიან მაგარია. ეხლა კიდევ ჯარის მომარაგებაც გავზარდოთ. ხო, ხედავთ აი ამ ხაზს. ეს ხაზი რომ წვანეთი გაივსება, თქვენ მეომრებს ექნებათ მაქსიმალური საბრძოლო სული და თქვენ შეძლებთ ომს. ეს მე ვერ გავიგე სამწუხაროდ, მაგრამ ეხლა ჩვენ შევუტევთ ეპირს. თან ესენი არიან კათოლიკეები და კათოლიკეები ჩვენ არ გვაწყობს. ესენი გავგზავნოთ აქ, ესენი აქ, ესენი აქ. და თავარი ამათმა ჩაკეტონ ეს გასასვლელი. არა, არა, ვсё. გასასვლელი ვერ ჩავკეტეთ, ანუ ეპირელები მოვლენ. მაშინ ათენში დავხვდეთ და ეპირელებს დავამარცხებთ. ამ მაგათი კუნძული ბლოკადაში ყავს. ათენი არის ფარმფუი ფარმლანდი. ფარმლანდში ადვილად ვერ დავიცავთ, მაგრამ ეპირელებზე მეტი ვართ, ამიტომ ამარცხებთ და მივდივართ ეპირში. Thank you.
კვიპროსი რას გვიბედავს? დიდი ალბათობით შეიძლება ვალებშიც წავიდეთ საერთოდ. მაგრამ მოთმენა გვართებს. Ათენი, ათენს რომ დაგვეხმაროთ, ჩვენ ათენს გამავითარებთ მაგის წყალობით ათენში. თავისუფლების სურვილი დაიწევს და ჩვენ თხოვთ ათენს რომ მოქმედოს აგრესიულად. და მართლმადიდებლები ხართ, თქვენც დაგვეხმარეთ. Ძალიან ცუდად გამოვიდა. დიდი ხანი მომიწევს ლოდინი სანამ ეპირს აიღებენ, ამიტომ დროებით დავბლოკავ თამაშს, ამ რამე საინტერესო არ მოხდება. ბრძოლა უკვე. იმედია მოუგებთ თან. აი რომაელები ნახტი, ბიზანტიელები და ეს ვიღაც ჯუჯები. თან ისე ჯუჯები არიან. ამათ მარტო ისიც დაამარცხებს. კონსტანტინოპოლის გარნიზონი. აი აი ეს რომ მომფიქრდა. ან და ვერ იმუშავებს. პრიმენ კასავით ვერ გამოვიყენებთ. არა. შვილი დამიმარცხეს, მაგრამ ეხა გარნიზონით. გარნიზონით ამათ უბრალოდ ბოლოს მოუღებ. ვსიო. კიდევ ერთხელ. ბოლომდე ამოხოცავდა. ვსიო. თან გარნიზონს მალე აღვიდგენთ. მალე ვალების აღებაც მომიწევს, მაგრამ მოვითმენ. მე დაველოდებ მომენტს, როცა ოსმალები კარგად დასუსტდებიან და ვეცდები დავებრუნოთ ჩემი ბერძნული ტერიტორიები. რამდენი ხანი მაქვს? 100 წელზე მეტი. ეპირთან ომს რატომ ვაგებ? ერთი ბრძოლა ხო წავაგე და მე წყლის ბრძოლები. კათოლიკე დამპყრობლებისგან უნდა გავათავისუფლოს მართლმადიდებლური საპყარო. აი აბა პატივცემულო მაყურებლებო, ვიდეო მოახლოვდა დასასრულს. თუ მოგეწონათ და გინდათ რომ გავაგრძელო მე თამაში ბიზანტიაზე, დალაიქეთ, მოიწონეთ და კომენტარეთ. იმიტომ რომ ბიზანტიაზე ძნელი გასაკაცი იქნება თამაში. მაგრამ მე ძალიან მომწონს ამ ბიზანტიაზე თამაში, მაგარი სახელმწიფო. კარგი აბა დროებით წარმატებები.